ნუ რაღაცა ნაწილები იყო ბოლომდე დასახვეწი. ხო, და იმ მოკლე ვადაში, როცა კეროლ შელბი მიიწვია და ჩვეულებრივი ამბავი. თან აი სერიოზული კამათიც მოუვიდა, ნუ ჯობია რომ ფილმი ნახოთ რა. იქ უფრო კარგად არის აღწერილი ყველაფერი ვიდრე მე რომ ხო მე ვერ მოყვები რა აი არა მოყვება, მაგრამ გაცოცხლებული კადრები ჯობია რა თქმა უნდა, კი ბატონო. და ბოლოს აგერ საფხული მოვიდა 66 წლის ივნისი და აი მან დაესვა წერტილი ფერარს. ხო. თვით კენმაილსი იჯდა საჭესთან. კი. და აი ზუსტად ფილმში კარგად არის ნაჩვენები რა. წესი და კანონით პირველ ადგილზე უნდა გასულიყო კენმაილსი. კი. მაგრამ ჰენრი ფორდმა ბრძანება გასცა, რომ სამივე ფორდი ერთდროულად უნდა შესულიყო ფინიშზე. ხო შევიდა. კი, შევიდა, რა თქმა უნდა. მაგრამ ის ორი ფორდი კენმაილსის უკან მოდიოდნენ. სტარტი უფრო გვიან აიღეს. ხო. და მაგიტომ რახან ერთ-ერთ შევიდნენ, ის მანქანები გახდნენ გამარჯვებულები და მესამე ადგილი დაიკავა ამან. ხო, ნუ მაინც